მოგესალმებით, მეგობრებო. პატარა ვიდეო მინდა უფრო TikTok-ის ფორმატის ვიდეო მინდა ჩავწერო. გიგა ჭიკაცესა და კევინ ვალეხოს შორის ბრძოლის შესახებ. წინასწარ ვთქვათ, ბოდის მოვუხდი ჩემს გამომწერებს, ჩემს მაყურებლებს, მსმენელებს, რომ ვრცელი ვიდეო ამ ივენტს ვერ დავუთმე, იმიტომ რომ ერთი ისე მქონდა ის რომ ძალიან დაპირტული კვირა იყო, ვერ გამოვნახე დრო ამ ვიდეოს ჩასაწერად. თან მოდი ისე ვთქვათ, რომ ხა არ არის ისეთი კარდი მთლიანად ისეთი ივენთი არ არის, რომ ყველა ბრძოლა იყოს ყველასთვის საინტერესო. იქ არის კი საინტერესო ბრძოლები, იგივე როივალი კაპე, იგივე ამოსოვის დებიუტი, მაგრამ ალბათ შევთანხმდეთ, რომ თავარი ჩვენთვის რასაც უყუროთ და რაც ყველას აინტერესებს მასიურად ყოველ შემთხვევაში არის გიგა ჭიკაძის ბრძოლა ვალეხოსთან. ამ ბრძოლაზე მინდა ვისაუბრო, სხვადასხვა ბუკმეკერები ძალიან დიდ ფავორიტად ასახელებენ ვალეხოს, თუმცა ჩემი აზრით ასე არ არის. მე ყოველ შემთხვევაში მგონია, რომ ფავორიტი ჩემთვის არის გიგა ჭიკაძე. რა თქმა უნდა, შესაძლებელია, რომ გაგიჩნდეთ აზრი, რომ ამას პალაპარაკებს სუბიექტურობა და რა თქმა უნდა სუბიექტური ვარ, ბუნებრივია, რომ ძალიან მინდა გია მოიგოს და ძალიან გულშემატკივრობ ამ ბრძოლაში. შესაძლოა ასეც არის და რა თქმა უნდა ესეც მოქმედებს ეს სუბიექტურობა ჩემს ასე ვთქვათ ანალიზი ამ შემთხვევაში, მაგრამ ცოტა მოდი შევეცადოთ და გავწიოთ გვერდზე ეს ჩვენი ასე ვთქვათ სიმპათიები და უბრალოდ შევადოთ ეს ორი მებრძოლი. კი, ვალეხოსი ნამდვილად საშიშია, მაგრამ რა არის ვალეხოსის მთავარი იარაღი? მე დავახასიათებ ვალეხოსი. ვალეხოსი არის ძალიან კარგი მოკრივე, მისი იარაღი ყოველთვის არის პირველ რიგში კრივი, თან ეს კრივი ასე ვთქვათ დაახლოებით ბევრი ათარებს სხვათა შორის. სტილისტურად და ხარისხობრივად ილია თოფურიას სტილში იბრძვის, ვცდილობს ჩახუროს დისტანცია და ახლო კომბინაციები, ჰუკების კომბინაციები დააფინიშოს მეტოქე და თუ ჩახურა ეს გამოდის ხოლმე. ამასთან ვალეხოსი არის ბევრად დაბალი გიგა ჭიკაძეზე და წლომში გიგას აქვს უდიდესი უპირატესობა. შორი დისტანციიდან გიგასთვის ვალეხოსი საშიში არ არის. ეხლა მოდი ამ კონტექსტში განვიხილოთ გიგა. გიგას ერთ-ერთი მთავარი პლუსი მის სტილში და მის ბრძოლაში არის ის, ჩემი აზრით და მე მგონი ეს ახალი არ არის არავის, რომ მას ძალიან კარგად ეხერხება დისტანციის დაჭერა. დისტანციის გამოყენება, დისტანციაში უპირატესობის, წლებში უპირატესობის გამოყენება. და შესაბამისად, როგორც წესი თავის დაბალ მებრძოლებთან ამას ძალიან კარგად იყენებს. მით უმეტეს ბევრად დაბალს, მან იცის წლებში უპირატესობა როგორ გამოიყენოს. იყენებს თავის ზედაპირებს და რაც მთავარია footworks, ანუ მოძრაობა ოქტაგონზე. პლუს მე ვახსენებ ვალეხოსი ძალიან სახიფათოა კრივში და როგორც წესი განსაკუთრებით სახიფათოა, როდესაც მეტოქეს მიიმწყდებს გალიასთან და გალიასთან იქ ჩაუხურავს დისტანციას და ახლო კრივში კომბინაციებით როგორც წესი ამ დროს აფინიშებს. მაგრამ მოდი ახლა გავიხსენოთ, რომ გიგა როდის გვინახავს, რომ ვინმე მიიმწყდიოს გალიაში კუთხეში, ანუ ჩაუხუროს დისტანცია ისე რომ მიმწყეული აღმოჩნდეს გალიასთან და იქ ამ ხაფანგში მოაყოლოს მეტოქე. კი, გიგას წაუგია ბევრი ბრძოლა, მაგრამ ამ მეთოდით არა. როგორც წესი გალიასთან გიგას ვერ იმწყდებენ. და მასთან დისტანციის ჩახურვა არის ძალიან რთული. მე ნაკლებად მახსენდება, მე არ ვამბობ ხა დაუშვათ იგივე კატართან, როცა უკვე ძალიან დაზიანებული იყო გიგა, მაგრამ გიგა დაზიანდა შევასწავლეთ მიწაზე და არა ფეხზე, ანუ კრივი იყო უკვე შემდეგ. ანუ რითაც დაზიანებულ გიგაზე იმუშავა და უფრო ბოლომდე მიიყვანა, მოდი ასე ვთქვათ, საქმე კატარმა თორე. იქ მიზეზი სადაც წააგო იდეაში. გიგა მიყო ის, რომ მიწაზე აღმოჩნდა, გიგა ზურგზე. და პრინციპში ყველა ბრძოლაში ფაქტიურად ასეც იყო. ძალიან გაუჭირდა გიგას არნოლდ ალენთან და მასთან, დევიდ ონამასთან, მაგრამ აქ მოდი მივაქციოთ ყურადღება ერთ ფაქტორს. ალენთან სხვა შორის ფეხზეც გაუჭირდა, თუმცა ფეხზე გაუჭირდა მესამე რაუნდში, მეორე რაუნდის შუიდან, პირველი რაუნდი და მეორე რაუნდის დასაწყისი იამ იქაც მოიგო. არნოლდ ალენის და დევიდ ონამას ძალიან ცაციები. და ცაციებთან გიგა აი ბევრად უფრო ნაკლებს საჩიში. ხა რატომ შეგიძლია კითხვა დამისვათ, იმიტომ რომ გიგას ერთ სერიოზული იარაღი ვიცით რა არის. უშუალოდ ის ასე ვთქვათ მოქმედებებში. გიგა კიკი. ანუ მარცხენა ბოდიკიკი. მარცხენა ბოდიკიკი მუშაობს მხოლოდ ორთოდოქსი მეტოქეებთან. ანუ მარცხენა ბოდიკიკი ასაც ქვია თავის ისეთი ბოდიკიკი, რამაც შეიძლება ის ზიანი მოიტანოს, რაც ვიცით ზოგადად. ეს პროდუქტიული რო იყოს, ამისთვის მეტოქე უნდა იყოს ორთოდოქს გომში. ცაცი ადგომში მარცხენა ბოდიკიკი კი ეხლა ასე ბევრი ისეთი დარტყმა შეიძლება მიაყედო, რომელიც უბრალოდ სტატისტიკურად დარტყმაა თუ
დამაზიანებელი და რითიც შეიძლება მოიგოს ბრძოლა დასრულდეს ცაციის წინააღმდეგ მარცხენა ბოდიში ვერ იქნება. მარცხენა ბოდიში შეიძლება იყოს ორთოდოქსის წინააღმდეგ. თავის მხრივ ცაციად დგომში მეტოქის წინააღმდეგ შეიძლება კარგი იყოს მარჯვენა ბოდიში თუ გაქვს რა, გიგაკიკის სარკისებური ილეთი, თუმცა ასეთი პროდუქტიული მარჯვენა ბოდიში გიგას არ აქვს. შესაბამისად, გიგა ცაციებთან არის თავის ერთ-ერთი მთავარი იარაღის გარეშე. ყოველ წესი ჩათვალეთ რომ აი წარმოვიდგინეთ რომ გლადიატორები რო შედიან და ერთმა რომ თავისი ერთი გლადიატორი რომელიც თავის ყველაზე ერთი იარაღი როცა თავისი ნაჯახით ჩხუბობს მაგრამ და ნუ რატომღაც ერთ-ერთ ბრძოლაში აიძულებენ რომ არ ნაჯახი დატოვე. დაახლოებით ეს არის გიგა ცაცია მეტოქეთი. კიდევ ერთხელ ეს თემა რო დავხუროთ, მოკლედ ვალეხოსისთვის გიგას დაფინიშებას ხედავ თუ ჩახურა დისტანცია, მოიწვია გალიაში და გალიის კუთხეში და იქ დაამუშავა, ასე ვთქვათ, კომბინაციებით. ამის გაკეთება მით უმეტეს საწყის რაუნდებში არის ძალიან რთული. გიგა კიდევ ერთხელ ვამბობ, ვალეხოსზე უკეთეს მებრძოლებსაც კუთხეში ვერ მიუწყებიათ და იქ ასე ვერ დაუბომბიათ. ვახსენე ჭიდაობა, რითიც ხშირად დამარცხებულა გიგა უმეტესწილად ამით. და კი, ვალეხოსმა შეიძლება ითქვას, რომ იცის ჭიდაობა, მაგრამ მე ვერ დავარქვი ვალეხოს ელიტარულ მოჭიდავეს. თან შეიძლება არის, მაგრამ არ გვინახავს. მე ვამბობ იქიდან გამომდინარე, რაც ნახეთ. მე ვნახე მისი სამი ბრძოლა, კონტენდერების სერიაში და UFC-ში ორივე ბრძოლა და შემიძლია გითხრათ, რომ მე იქ ვერ დავინახე ელიტარული მოჭიდავე. კი, ჭიდაობა იცის, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ გიგას სააქცევს. მით უმეტეს, რომ ჭიდაობა ვალეხოსის შემთხვევაში აი მეორე ოპციაც არ არის, აი სადღაც მესამე მეოთხეა რა. ანუ ვალეხოსი თუ აჭიდავდა გიგასთან, სავარაუდოდ დაჭიდავდება უფრო გვიან რაუნდებში და ალბათ აჭიდავდება, იმიტომ რომ არ გამოდის ფეხზე ჩხუბი და თუ არ გამოდის ფეხზე ჩხუბი, შეიძლება სულ დაზიანებულიც იყოს ამ დროს ვალეხოსი. და თუ დაზიანებულია იქ, შეიძლება არც ჭიდაობა გამოდის და არც არაფერი. პლუს ამ ყველაფერთან შედარებით ისე რომ დაუბრუნდეთ სტრაიკინგს, დისტანცია, იქიდან გამომდინარე, რომ გიგამ ძალიან კარგად იცის დისტანციის დაჭერა. მე ვფიქრობ, რომ ბრძოლის 15 წუთი თუ არ იმ შემთხვევაში თუ ბრძოლა მივიდა მსაჯებამდე კიდევ ერთხელ ხაზი გავუსვათ. თუ ბრძოლა არის 15 წუთი სულ, ჩემი აზრით, აქედან სადღაც 12 წუთი იქნება ბრძოლა გიგას სასურველ დისტანციაზე, საიდანაც ვალეხოსი მას ვერ წვდება და ვერ აზიანებს და გიგა კი აზიანებს. და ნუ 3 წუთი შეიძლება იყოს ჯამში იმ დისტანციაზე ბრძოლა, სადაც ვალეხოსაც შეუძლია დაზიანება გიგას. ვალეხოსაც გულისხმობ, იმ დისტანციიდან გიგასაც შეუძლია დაზიანება. ხო, მუხლი, ბუშტი არ აგვიშო. თუმცა რა თქმა უნდა, ეს 3 წუთი უფრო მეტი შანსი აქვს ბუნებრივია ვალეხოს, იმიტომ რომ მისი თამაშია ეს უფრო ახლობლივი. ასე რომ თუ შევაჯამებთ, ნუ მე ვერ ხედავ რატო უნდა იყოს ვალეხოსი ფავორიტი გიგასთან და რატო არა პირიქით, ერთადერთი რაც ასევე ფაქტორია ნამდვილად ვაღიაროთ ის რომ ვალეხოსი შედის თავის ფიქრში, ანუ მის საუკეთესო პერიოდი ვალეხოსი ბრძოლა და ბრძოლამდე უბატებს. ასაკიდან გამომდინარე, ამ ხელაც არის ვალეხოსიდან გამომდინარე ვამბობ. და ნუ გიგა ვიცით რომ უკეთესი ბრძოლა და ბრძოლამდე არ არის. რა თქმა უნდა შეიძლება კონკრეტულ ბრძოლაში ძალიან კარგად მოემზადოს უკეთ ვიდრე წინა ბრძოლაში, მაგრამ ნუ მთლიანობაში ვამბობ. აი ესეც რომ გამოვიცხოთ ერთი და იგივე მომზადების შემთხვევაში ვალეხოსმა შეიძლება მოუმატოს ბრძოლა და ბრძოლამდე. გიგა ჭიკაძე, ნუ ამ ხრივ რა თქმა უნდა, ისეთ ასაკშია, რომ უკეთესები არ ხდებიან მებრძოლები. კი, ეს ფაქტორია და ამიტომაც გიგა ჭიკაძეს დიდ ფავორიტად არ დავასახელებ. იმიტომ რომ პიკში რო იყოს ორივე, მაშინ მართლა დიდი ფავორიტი იქნებოდა ჩემთვის გიგა ჭიკაძე. დიდი არა, მაგრამ ვფიქრობ ფავორიტი მაინც ჭიკაძე და აი ამ ფაქტორებიდან გამომდინარე, რადგან ვისაუბრე. წინასწარ გეტყვით, თუ იმ თქვა რომ ცაცია დგომში შეიძლება გადავიდეთ ვალეხოსი, ეს ესე მარტივი არ არის. ვალეხოსის 3 ბრძოლა რომ ნახე როგორც გითხარით, ცაცია დგომში ერთი წამიც არ ყოფილა ვალეხოსი. სავარაუდოდ, ნუ ყველაფერი არის გამორიცხული შეიძლება უცებ ცაციას ვალეხოსი გაგვიჩნდეს, მაგრამ სავარაუდოდ ვალეხოსი ცაცია დგომში უბრალოდ ვერ იბრძვის. იმიტომ რომ აქამდე სადღაც პერიოდულად მაინც ბრძოლის მსვლელობაში მაინც იქნებოდა. აი ეს იყო სულ რაც მინდა მეთქვა, ჩემი აზრით, კიდევ ერთხელ ვამბობ, შეიძლება სუბიექტური ვარ, მაგრამ ვფიქრობ, რომ სუბიექტურობის გარეშეც თუ გავაანალიზებთ მათ უნარებს და მათ თვისებებს და მათ ანთროპომეტრიას, მე ვფიქრობ, რომ ფავორიტი უნდა იყოს გიგა და ნუ შეიძლება დიდი ფავორიტი არ იყოს გიგა, მხოლოდ იმიტომ რომ თავის საუკეთესო წლებშია ვალეხოსი და ნუ გიგა არ არის თავის საუკეთესო წლებში. სულ ეს იყო რაც მინდა მეთქვა. დიდი მადლობა რომ მისმენდით და მოვწერეთ თქვენი მოსაზრებით რას ფიქრობთ ამაზე. ნახვამდის.